ძალიან ბევრი რამ გაკეთდა კონკრეტულად ქალაქ ზუგდიდში და ერთ-ერთი მაგალითი არის ის, რომ სახელმწიფომ ამ ეტაპზე სოციალურად უმძიმესად გაჭირვებულ ადამიანებს ორი უზარმაზარი საერთო საცხოვრებელი გადასცა. სან ადამიანს ეკითხებით იმას, რომ რატო არა გვაკითხოთ? არა გვაკითხლება კითხვა. ამ ადამიანს პოლიცია ისახავს. ყოველთვის იქნება ორი სოციალური. ბუნებრივია, რომ ჩვენ გვექნება და გქონდა შეკითხვები თავმჯდომარეობის კანდიდატთან, რომელიც უნდა იყოს ერთ-ერთი პასუხისმგებელი პირი სოციალური სფეროსი, შემდეგ უკვე ქალაქში და ძალიან გასაკვირია, რომ უმრავლესობის გაღიზიანება მოყვება ხოლმე ჩვენ შემდგომობას იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ვითხოთ შეკითხვები დაუსვათ, კითხოთ ამ ადამიანს, რა პრიორიტეტები აქვს მას, რისთვის მოდის, რა უნდა შეცვალოს ქალაქის ყოველდღიურობაში სოციალური კუთხით და ასე შემდეგ. ნახეთ, რომ ფაქტობრივად ჩვენ ვირჩევთ თანამდებობის პირებს, გუშინ საკრებულოს თავმჯდომარეს და დღეს კომისიის თავმჯდომარეს, ადამიანებს, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს საერთოდ, რატომ ჭირდებათ მას ეს თანამდებობა, მათ იციან ერთი განსაზღვრა, რომ მას ჭირდებათ მაღალი ხელფასი და ეს აღიარეს კიდეც, ჭირდებათ მაღალი ხელფასი და ჭირდებათ, რომ მათ ემსახურება და ძვირადღირებული მანქანა. მომადევრე ადმინისტრაციულ სამართლებრივ აქტის მისაღებად ადმინისტრაციული წარმოების ინტერესებდათ, რომ პრიორიტეტები რა იქნება და ასე შემდეგ. პრიორიტეტი პირველ რიგში არის ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა. მე კარდაგარ დავიოდი თქვენ მიხსენება და ვიცი ძალიან ბევრ ადამიანს უჭირს, მათ ზოგიერთ მათგანს აქვს სოციალური დახმარება მოხსნილი და ერთი 20 ოჯახი არის ისეთი, რომელმაც მოგმართა და შუამდგომლობა დავაყენეთ საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროში. შესაბამისად მოკვლევა მიმდინარეობს და მე ვფიქრობ, რომ მათი საკითხები დადებითად გადაწყდება. ხოლო იმ საკითხებს, რაც შეეხება ქალბატონმა ანი პრიორიტეტის ხედვებსთან დაკავშირებით, ქართული ოცნების პრიორიტეტი თავისთავად არის ადამიანი და ყველა თითოეული ქალაქში მცხოვრები გაჭირვებული ფენის დახმარება. პროგრამის კოდექსის გადაწყვეტილების წესი, თუ გარდა ამ წესის